Deep down, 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 Ძე ზუკნურიდან. დიახ. გადავინახოთ სტუდიაში ბატონ ველდარ შევიდეთ. ნელ-ნელა ესე იგი ეს არის ადამიანი რომელიც 1973 წლის შემდეგ რაც ფილმი გამოვიდა თქვენ არ გინახავთ. დათო ჟღენტი. დიახ, ძალიან მიგავლა. აი შეგიძლიათ ეხა რომ შეხვდეთ ერთმანეთს. მე განხარდა შევინახე. ვეც. წლიანი პაუზის მერე შეხვედრა 2 3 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
ბატონო ელდარ ეს? ბატონო ეს ჩემგან შეცაჩუკარი. დიდი მამა. აი როგორი ბიჭი იყავით და როგორი ახლა. მე მგონი კინო მირად კიდე გამოცხება ახალი ფილმის წელს. დავწანდით, მოგზანდით და დავიწყოთ. გამილა გული სამაჩუყებელი ამბავია. ბატონო დათო, პირველი ხი ძალიან დიდი მადლობა რომ მოგზანდით. მე ძალიან მიხარია რომ ჩვენ გადაცემაში მოხვდა ეს 45 წლიანი პაუზის დასასრული. როგორ წავიდა თქვენი ცხოვრება ამ ფილმის შემდეგ და რატომ მოხვდა ისე რომ აი 45 წლის განმავლობაში ვერ შეხვდით ერთმანეთს? არ ვიცი მა, ძალიან ცოტა ძნელია მასაკიძე საუბარი. ადრე ხვდებოდით ერთმანეთს კავშირის თავმჯდომარე რო იყო ბატონო ელდარი, ხირად მივიდოდი მასთან. მაგრამ შემდეგ რა ვიცია? აირია ცხოვრება. აირია ცხოვრება ცოტა და გაიყო გზები თქვენ გზას დადეკით ბატონი ელდარი და შეხვედრაც მოხდა. ბატონი ელდარი, ქუჩაში რო შეხვედროდით, იცნობდით? იცნობდით, ხო? თვალები ზუსტად ისეთი როგორც კინოშია. როგორ აღმოაჩინეთ და აი როგორ თქვენ ყოველთვის თქვენ ფილმებისთვის ეძებდით ტიპაჟს? აბარებდა თეატრალურ ინსტიტუტში. მომიყვანე და რო შევხედე, ახლა ისეთ რა არის? ხანდახან კიდე ნახავ მეორეს გასინჯა. რო შევხედე, ისე თქვი, ეს არის ერთაოსი. და მართლაც, აი მაგალითად ბორიატიფურისთან ცოტა ძნელი იყო მუშაობა, ცოტა ისეთ ხასიათი იყო. დათოსთან ძალიან ადვილი იყო მუშაობა. აი რაღაცას ეთყოდი, უცბად გააკეთებდა. ხანდახან არც მეთყოდი, თვითონ გააკეთებდა. და მე მგონი აი ძალიან კარგი როლი შეასრულა ამ ფილმში. არაჩვეულებრივი როლი შეასრულა. ბატონი როგორი იყო მუშაობა ბატონ ელდართან? რა ვიცი, ბატონი ელდარი იყო мама იყო ჩემი რა იმ შემთხვევაში. მინდომე პატარა ბიჭი ვიყავ, 18 წლის ბიჭი ვიყავი. არსად არ მიშვებდა მაცხოვრებდა თავისთან ოთახში, მაშინ კომუნისტების დროს ლუქსს რო ეძახდნენ, სასტუმრო ჭიათურაში ცხოვრობდით. ლუქსში და ერთად ცხოვრობდით. ყოველი შემოსევა იყო ერთი ღამე და ბატონელ და ხოლასოთ ის. ისინი რო გადავაფარეთ ფარდები საწოლეს და ამით ძრებოდი შეიძლება. აი ხა მსახიობობა უნდა დაო ბატონო ელდარმა ბძანავი. ამაზე დიდი ოცნება რა უნდა კონდეს რომ ესეთ რეჟისორმა ესეთ ფილმში გადაგიღოთ. მე რა ჩააბარეთ თუ არა თეატრალურში გააგზელებს მსახიობობა? თეატრალურ ინსტიტუტში დავამთავრე 78 წელში. თეატრშიც მუშაობდი. რომელ თეატრში? მოზარდ მაყურებელთა ქართულ თეატრში შარვა გაწერელიასთან. ჩემი ჯგუფის ხელმძღვანელი იყო და წამიყვანა. მაშინ განაწილები თბილისში დარჩენა პრობლემა იყო და მეტუმეტეს მომუშასთან რომ დიდი რეჟისორი დამკოვა თავისთან წამიყვანა სამწერეს თბილისში, მე ბინას მივიწე და ოჯახში შვილები შემოიწია. და წავიდა ცხოვრება ჩვეულებრივად. ხო, მე შემდეგ ადმინისტრაციულ სამუშაოებზე ვიყავ. ანუ სახელობა მიიწებას მიეცა, მიუხედავად იმისა, რომ ერთაოზი გაჩასრულებული ეს წესით უნდა. ასათი მანეთი იყო მაშინდელი ხელფასი და ოჯახი შეენა იმ ასათი მანეთი ძნელი იყო და ისევე ბატონი ელდარის დახმარებით ხონებული კაგოძი გიგურის დახმარებით ამათმა დამეხმარენ და კინო თეატრებში ვიყავი, დირექტორის მოადგილე, დირექტორი, თითქმის მოვლილი მაქვს ყველა კინოთეატრი რა. ანუ ზოგადად სამსახიობო კარიერას არ შეეშვით, უბრალოდ გადაინაცვლეთ ადმინისტრაციაში. ბატონო ელდარ, აი ხა რო შეხედეთ, რა გაგახსენდათ გადასაღები მოედნიდან? აი უცბად რა წარმოგიდგათ თვალწინ, როდესაც სიუჟეტს უყურებთ?
მე უკვე ვთქვი, რომ დათოსა ძალიან ადვილი იყო მუშაობა ყველგან. რა თქმა უნდა, იყო რთული მომენტები, სადაც რაღაცა ხდებოდა და იქ რაღაცნაირად მაინც ვახერხებდით, რომ ისე გადაგვიღო, როგორც საჭირო იყო. და ამაში ძალიან მეხმარებოდა დათო. მთავარია, რომ გაფრინდით, ეს არის ყველაზე მთავარი. თქვენ მაინც გაფრინდით. სხვათაშორის, უნდა ვთქვა, წეღან დავიწყეთ და ვერ დავასრულეთ, რომ ძალიან რთული იყო ერთი გენოჩირაძე, არაჩვეულებრივი ოპერატორი იღებდა და მეორე იყო საჭირო, რომ აი ზედა კადრი გადაღებულიყო და ბადე დაკიდეს, ხო და ბადეში ჩაჭდა და მე იქნა ვიღებდი. ჩაჭდა ბადეში და გამოეკიდათ საშინანიკო და გადაიღო ელდარმა ეს ყველაფერი. ერთი რაღაცა მინდა ვთქვა. სანეთ. არაჩეული გამოფენაში იყო ჩემი კომპოზიტორი გია ყანჩელი და მე ვფიქრობდი რომ გია იქნებოდა ყანჩელი. თვითონ გია მითხრა აუცილებლად უნდა იყოს ჯანო. და მე ასე ვფიქრო ჯანოს ხმის გარეშე შერეკილები არ არსებობს. აი ხო იცი როადის და მის სიმღერა რო არის ეს არის აპოფეოზი რაღაცნაირად და ჯანოს ხმა იყო აუცილებელი ამ ფილმისტრი. სხვათაშორის, როდესაც ჩაბარება იყო, მუსიკის გარეშე იყო პირველი ჩაბარება და გითხრეს, რომ ფილმი არ გამოგივიდა ჩავარდა. ფილმი არ გამოვიდა, ჩემმა მეგობრებმა რეჟისორმა მითხრეს, მე კინოსახლში ვაჩვენე დიდარბაში და მოუწვიდნენ რა კარგი ფილმია. იგივე ხალხით. იგივე ხალხი. შემდეგ ეს ფილმი ვაჩვენეთ თეირანის ფესტივალზე. იცით, მაშინ შახის პერიოდი იყო და არჩევდნენ ფილს დედოფლისათვის და არჩიეს შერეკილები. მე რო გავედი გამიყვანეს სცენაზე, სიბნელე იყო და ვხედავ რო ციცინათელები დაფრინავენ. მე მივხვდი რომ ეს არის ბრილიანტები. ქალის კონ დეკოლტე და ბრილიანტები. შემდეგ მე შემიყვანეს ხო და ეს ჩვენი ელჩი მეხვეწებო რომ მე წამოვა შენთან ერთად რომ ნახო დედოფალი არ მინახე. დედოფალთან შეხვედით თეირანში. შევედით. Ну, თარჯიმანის იმითი დედოფალმა გვითხარა, რომ ძალიან მომეწონა, ძალიან კარგი სურათია, ვაკოც ხელებზე წამოვედი. ეხლა მე ვცხოვრობ ინტერნაციონალ სასტუმროში და მაქ უფლება, რომ ყველა კაფეში და რესტორანში ვჭამდე. ჩემთან ერთად მთელი საელჩო საბჭოთა ჭამდა იქა. მოვიდა ბოლო დღე. მოვედი ნომერში და ვხედავ რომ ანგარიში დევს მე მაქვს 20 დოლარი და იქ ათასობით თელი საელჩოს თელი ღამე არ მეძინა. მოვიდა ეს გამცილებელი და მეუბნები ეს რა ვქნა მეთქი და თქვენ კიდე შეგიძლიათ 1000 დოლარზე ჩამოთ. ну ბოლო-ბოლოს გაფრინდი და ჩვენ მოგცეს პრიზი რეჟისორისათვის. საუკეთესო რეჟისორისაც. სხვათაშორის უნდა აღვნიშნოთ აი ხა გადასასვლელი გასვლითი ფესტივალები ახსენა და აი ამ წუთში დღეს ნანიკო იაპონიაში ივანამი ჰოლში იწყება ბატონი ელდარის ახალი ფილმი სავარძელის კინოგაქირავება 7 კვირა იქნება ყველაზე პრესტიჟულ იაპონურ კინოდარბაზებში ეს ფილმი აი ხა იაპონური აფიშებიც აქვს და ბატონი ელდარს ახლა აქვს ბევრი მოწვევა და დადიან და ეპატიჟებიან ეს იაპონელი ჟურნალისტები, იმიტომ რომ მართლა განსაკუთრებული სიხარულია და საამაყო, როცა იაპონიაში გადის 85 წლის რეჟისორის ბოლო ნამუშევარი. ხაჯოს ნიკოლოზის აფიშაზე და კარგად დაინახოს მინდა მაგ ბატონ ელდარ, ეს ვინ შექმნა? ეს იაპონელი მაგალითი კარი ნიკა თავაძე. დიახ. ეს არის ნინელი ჩანკვეთაძე. და ეს ალბათ ბავშვი. დიახ. კი ბატონო. მოდი მაყურებელსაც გაუზიაროთ, იმიტომ რომ ძალიან კარგი აფიშა არის იაპონელების შექმნილი. ბატონ დათოს მინდა ეხლა ვკითხო რომ აი ესეთი ანსამბლი იყო არაჩვეულებრივი ბორია ციფურიაც დაწყებული არიადნა შენგელაიათ და ყველა ფრაზა რა მამთხოვინე პორფილეს ხაძე და ეს ფრაზები მო დღეს ყველა ვამბობთ ჩვენ ყოველდღიურობაში მე მგონი ყველა ფრთიანი ფრაზა დღემდე შემორჩა და სულ ხმარობთ ამას ვიცი აბაბუა და ეხ თამონია თამონ დიდხანს შემორჩება კიდევ არ დაიკარგება ისეთი ფრაზები ეს არის რა თქმა უნდა რეზო გაბრაზის დამსახურება. მე უნდა გითხრათ, რომ მე და რეზო ფიქრობდი ჯერ გაგვეთენა ფილმი ქართულ ავიატორებს, ქებურია. კი ბატონო. მაგრამ ხელოვნებაში რაღაც უცნაურები ხდება. მოხდა ტრანსფორმაცია და სულ სხვა სცენარი დაიწერა.
და აი ამ საფუძველზე გადავიღეთ შედეგები. ნახე, ავიატორებზე უნდა ყოფილიყო ფილმი, საბოლოოდ მაინც გაფრინდა. ანუ მაინც აქვთ საერთო, ხო? საერთო აქვთ, მაგრამ ნუ ეგ აბსოლუტურად სხვა არის. იცით რა უნდა გითხრათ? საერთოდ ეს არის თავისუფლებაზე ფილმი. დიახ. ჩვენ რომ მოსკოვში წავედი და ვაჩვენებ ფილმი, იმათმა მიიღეს როგორც ზღაპარი. და ერთგვარად ჩვენ გადავჩით რა რაღაცნაირად. იმიტომ რომ თავისუფლება რო გაეგოთ, ამას აგძლავდნენ. ძალიან კარგი რომ მათ ვერ გაიგეს რეალური სათქმელი, თორემ ეს ფილმი შეიძლება ცაროზე შემოდებულიყო. ფთიანი ფრაზები ზეგან ახსენეთ და გასტოკიანო პეპელათი დაწებული გააღებირდა თქვია, მაგრამ თქვენთვის რა იყო განსაკუთრებული და რა დაგამახსოვრდათ ამ ფილმიდან? აი რითი იყო ეს გადასაღებმოედანი საინტერესო, ბატონდათ? აა პირველ რიგში ეგ იყო ჩემი რავი ცხოვრებაში თუ რამე მიაღწიე და ტრამპლინი იყო ჩემი ეს ცხოვრების და ბატონიელაზე განსახურება არის. და იცი ან ადამიანებმა თქვენ გარშეუყოფებთ, მაგრამ თქვენ შეასრულეთ ერთ-ერთი მთავარი როლი და მონაწილეობთ ამ სასწაულ ფილმში. როგორ არის? ახლა, ახლა. დღეს მონაწილეობთ უკვე. კი, ყველა მეცია. სოფელში ბოჭავდივარ, ახლა სოფელი გვაქვს და იქეთ და. დიახ. ჩემი ჩასვლა არის სოფელში სიხარული რა იმათვის რა, მაინც, მაინც იმ დონეზე აქვს შემორჩენილი, რომ აქ ჩვენი ერთავ ჩვენი ერთაუზი მოვიდა ქეთან მეფერები ან აბაპურმაილები აბაიკებ. ანუ მაინც ერთაუზად მოგეხსენია. რა თქმა უნდა. ხანუ ეგეთი როლი შესრულებული რო გაგცხადია, მთელი სიცოცხლის ბოლომდე იქნება ის პერსონაჟი, რითიც გახდით ცნობილი. ერთაუზ ფრეგვაძე ზუკლურიდან. კი. ხო. აი ხა რო იყოს რამე შემოთავაზება კინოდან, მიფიქრებდით ამდენ წლიანი პაუზის შემდეგ? რატო არა? თუ შევძლებ, რატო არ ვიქნები? ბატონაელდარ. ნახოთ. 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 აპირებთ რამეს ახალს? აპირებ, მაგრამ ხვიც როგორ არის ჩვენთან? კონკურსი არის იანვარში, შეიძლება ფული მომცეს, შეიძლება არ მომცეს. არ ვიცი, ამაზე რა გიპასუხოთ, იმეც ვიტოვებ, რომ ელდარ შენგელაიას მისცემენ ფულს. არ ვიცი. რო ფულს არ მისცემენ. მისცემენ აუცილებლად და მე მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ. ახლა ისტორიაში რაც არის ეს ამ გენიოს ფილმები თუ კი რამე არის ქართულ კინემატოგრაფიაში არის ბატონი ელდარი შექმნილი რა. ალბათ ალბათ ჩამოვთვალოთ მარტო ის სამი ფილმი მარტო ყველას დავანებოთ თავი. არაჩვეულებრივი შერეკილები და ცისფერი მთები ეს სამი ფილმი. აი როგორ არ დაგეთანხმონდა ალბათ 100%. რა თქვი არ დამეთანხმონ, როგორ შეიძლება ამაზე ადამიანი სამანიშვილიც რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, მაგრამ აქედან განსაკუთრებით ეს სამი ფილმი. ნამდვილად. ეხო გენიო გენიალური ფილმებია. არის, უდაოდ არის. ამას დიდრეჟისორის გარდა ვერ გადაი არ ვაკებ ბატონი ელდარის და არ ვეფერები ახლა. თუ რომ მოვეფერო იმის ღირსიც არის რა და ეკუთვნის. ხანუ მიკერძოებულები არ ვართ დარწმუნებული ვარ მართლაც გენიოსი რომელიც ახლა სტუდიაშია ფილმი რომელიც არ ჩაუვარდა ადამიანს იშვიათად ხდება ეგ რა რეჟისორს აწყოს ეს არაჩვეულებრივი გამოფენა ეს ხო ავი სასაული რაღაცა არის რა ჩემთვის რა როგორც მაყურებელი მე ხო აჰა ბატონო ელდარ დიდი მადლობა უნდა გითხრათ რომ მობრძანდით ბატონდათო ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამ ემოციისთვის და ესეთი თბილი შეხვედრისთვის წარმატებებს გისურვებ და მე მიხარია რომ ჩვენ ვიარეთ საიმედო ტურში იმ გზის კვალდაკვალ რომელიც 45 წლის წინ გადაიღეთ თქვენ შექმნით ესეთ კინო შედევრი მემკვიდრეობა და მე ზუსტად ვიცი რომ თქვენ კიდე გადაიღებთ ფილმს და კიდე გაახარებთ ქართულ მაყურებელს წარმატებას თქვენ რო შემახვედრით ბატონო დიდი მადლობა გისურვებ წარმატებებს სამდე